მოგესალმებით. Ჯერ დასაწყისში უნდა ვთქვათ ხოლმე, ბესო ჩართვაზე რა. Რო რა რა უნდა კეჭი უნდა ვყაროთ? Თუ რა. Ну, ვთქვათ რომ თანახმა ვართ. Და თუ წინააღმდეგი არ ახართ, ესე იგი თანახმა ვართ. Და ბესოსაც მიიღეს მონაწილეობას. Ესე იგი ორი საკითხი გვაქვს. Ერთი არის ბიუჯეტის დამტკიცება. Da, მეორე არის საზოგადოება უწყებელი წინაზე ვიმჯელა და უბრალოდ კეჭის ხრა არის ამ პრიორიტეტებთან დაკავშირებით იქ ტექნიკური შესწორებები იყოს შესატანი და მე რო უყაროთ კენჭი. Კარგი, ბიუჯეტიდან დავიწყოთ. Მე სანა მენეჯმენტს ვიცემ სიტყვას, ორ სიტყვას მოგახსენებთ, მოგახსენებათ რომ შეიცვალა დაფინანსების წესი. Bugetis, am angajat cu ea, bugetis, parametrebis, tsuleba, da, ce s-a bamisat, gamoi cu ea, bugetis, mnistolovani, corectire, bada, im zgamoru management, va, gardzelu, slupa, somnat, mușeau, bada, da, gegma, da, asta e ce vine, ca o tsuleba, ligahta, nu-i se dă cel omagram, ai vreo mačkare bulat, gahta, am bugetis, am tkicevis, am bugetis, am tkicevis, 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 am პირველ რიგში განსხვავებული ვითარება იმიტომ რომ რეალურად ორი ბიუჯეტი ჰქონდა შემატანილი ერთი თვის დასაწყისში რომელიც დაგეგმილი იყო სხვა თანხაზე და შემდეგ უკვე ცვლილებიდან გამომდინარე რომელიც ვიხილეთ და ეს ცვლილება უკვე სახეზეა რადგან პრაქტიკულად მიღებულია გადაწყვეტილება შემოტანილი გვაქვს მეორე ტიპის ბიუჯეტი რომელიც თავისთავად არის განსხვავებული ძირითად პარამეტრებს ვიტყვი ვინაიდან ეს დანაკლისი თანხის რომელიც აკუმულირებულად არის ჩვენთვის ძირითად ნაწილში არის 9 მილიონი საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის თუმცა ჩვენ შემთხვევაში ეს არის 7 მილიონი ლარი რა თქმა უნდა საოპერაციო საქმიანობაზე გაწეული ხარჯის ნაწილია განსხვავებული საინვესტიციო საქმიანობაზე გაწეული ხარჯი განსხვავებულია თუმცა კლება აქ მინიმალურია ვინაიდან გვაქვს ვალდებულებები სამშენებლო პროექტის და შესაბამისად ვინაიდან საოპერაციო ხარჯი ეს განსხვავებული თანხა ასევე ფინანსურ ხარჯს შეეხო ცვლილება დეტალურად ჩაშლილი გაქვს და მოწოდებული ფაილი თითეული ამ პარამეტრის მონაცემი თუმცა მანამდე სანამ დარწმუნებული ვარ კითხვები იქნება მე კახას ვთხოვ რომ მაინც ჯამურად წარმოადგინოს ბიუჯეტი ცოტა უფრო ჩაშლილად მოგესალმებით მოგესალმებით 2024 წლის ბიუჯეტის პროექტი ახალი ფორმით არის წარმოდგენილი ძირითად ცვლილებები არის ასე ვთქვათ ხარჯის კატეგორიზაციის მიმართულებით ესე იგი წარმოდგენილია ბიუჯეტის პროექტი წარმოდგენილია სამი ძირითადი მსხვილი მუხლის სახით პირველი კატეგორია ეს არის საოპერაციო საქმიანობაზე გაწეული ხარჯები სადაც წარმოდგენილია ყველა ეს ხარჯი რომელიც დაკავშირებულია საზოგადოებრივი მაუწყებლის მიმდინარე პროექტებთან ადმინისტრაციულ საქმიანობასთან და მიმდინარე სამაუწყებლო საქმიანობასთან დაკავშირებული ხარჯების ერთობლიობით ასე ვთქვათ საოპერაციო ხარჯების ძირითად ფორმულირებულია ფორმირებულია შემდეგი ტიპის ხარჯებით ეს არის საერთო და ადმინისტრაციული ხარჯები ახალი და მიმდინარე ამბების ხარჯები გარეწარმოების პროექტები კოპროდუქცია სიგნალის გავრცელების ხარჯები ონლაინ მედია და სპორტული ლიცენზიები და სატელევიზიო ფორმატების ჯამი საოპერაციო საქმიანობაზე გაწეული ხარჯი ჯამში შეადგენს 61.157.000 ლარს მეორე კატეგორია ხარჯის ეს არის საინვესტიციო საქმიანობაზე გაწეული ხარჯი ამ მუხლში თავმოყრილია ყველა ის ხარჯი რომელიც შენობის მშენებლობასთან არის დაკავშირებული ასევე გადასვლის პროექტთან აგრეთვე ახალი შენობის აღჭურვასთან და სხვადასხვა გრძელვადიან ტექნიკურ შესყიდვებთან დაკავშირებით აღნიშნული მუხლი ჩამოყალიბდა 75.566.000 ლარით მესამე კატეგორიის ხარჯი ეს არის უკვე ფინანსური ხარჯი, სადაც ძირითადად არის საგადასახადო ხარჯი, სესხის მომსახურების ხარჯი და ასე შემდეგ. Რაც შეეხება ჯამურ შრომის ანაზღაურებას, ესეც ერთ-ერთი მსხვილი მუხლი აღნიშნული ბიუჯეტის პროექტში, ჯამურ შრომის ანაზღაურება
2024 წლის ბიუჯეტის პროექტი შეადგენს 34,061,212 ლარს, რაც შეეხება მივლინებას 1,305,162 ლარს. Შემოსავლების ნაწილში მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით სახელმწიფო ასიგნება განისაზღვრა 95,242,456 ლარით, რაც შეეხება 2024 წლის დაგეგმილი კომერციული შემოსავლების ჯამური მოცულობა არის 1,663,699 ლარი, ხოლო სხვა არასაოპერაციო შემოსავალი 7,550,000 ლარი, სადაც 5,700,000 ლარი წარმოადგენს შენობის რეალიზაციიდან მისაღებ შემოსავალს, ასე ვთქვათ რა. ძირითადი პარამეტრები: ჯამური ფულადი ნაკადი ამ შემოსავალი შეადგენს 159,252,000 ლარს, რაც მითითებულია, ასე ვთქვათ, ჩვენს ბიუჯეტის პროექტში. ხოლო ჯამური ხარჯიც ანალოგიურად 159,252,000 ლარს შეადგენს. დამატებითი ძირითადი პარამეტრები ეს არის, თუ რამე კითხვები გაქვთ, შეგვიძლიათ კი პასუხოთ. Ერთ-ერთ ისა ხომ მოსვინოთ აჯარისებას, როგორც რეგლამენტს გავყვეთ ჯერა, იმიტომ ჩვენ მოგახსენებთ ერთად, მე თვითონ ეს ახალი განვივით ერთად ჩვენ ბადონ ლადო გესვეთ ჩვენ. Ара бесо сада ладо. Бесо. Ара бесо бикнас та. Исмис, дига хисмис, исмис. Ладо сада. Будат исмис, მაგრამ исмис микрофонში თუ ისაუბრებთ, გავიგებთ ხო და ლადო აი ხა და ლადო, ესა ბადონ ლადო. ხო და ხა თქვენ გისმენთ. ბადონო? თქვენ გისმენთ ახლა? აა, გასაგებია, კი. კი ბატონო, ესე იგი ჩვენ წარმოვადგენთ ბიუჯეტი მომავალი წლის, ალბათ გაეცნობოდით, ასევე განმარტებითი ბარათი. ერთადერთი რა შემიძლია, შემიძლია შეგიკითხოთ ეს განმარტებითი ბარათი, მაგრამ თქვენ თვითონაც წაიკითხავთ და გაეცნობოდით ამას ყველაფერს, რა სად როგორ რანაირად რა გვაქვს დაგეგმილი. ერთადერთი რაც არის, რაც არის ერთგვარი ჩემი თხოვნა თქვენდამი, ალბათ მოგეხსენებათ რომ მაინც ასე ვთქვათ აი ამ კანონის ცვლილებებთან დაკავშირებით, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაინც რაღაცა ოსმარჯოში იყო ეს ყველაფერი და მთავარი ის არის რომ რაღაცა ეტაპებზე შესაძლოა იყოს ბიუჯეტის ცვლილებაზეც საუბარი. Ну ეს ბუნებრივია, იმიტომ რომ რაღაცა შეიძლება უცებ ვერ დაჯდა ისე როგორც ჩვენ გვინდოდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ საერთო სურათი ის ხერხემალი რაც არის ის რაშიც უნდა დაიხარჯოს დიდი ნაწილი, ხო, აქ არის მექანიკური პროდუქციის შეძენა, აპარატურა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი წარმოდგენილი გვაქვს როგორ და რანაირად იქ რასვაპირებთ ტენდერის კუთხით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ მნიშვნელოვანი მაინც მე მგონია არის ის ფაქტი, რაზეც უკვე ვისაუბრე და კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ ყველას და გითხრათ, რომ ანუ შესაძლოა რომ ჩვენ რაღაცა ეტაპზე რაღაცის ცვლილება დაგვჭირდეს საჭიროებებიდან გამომდინარე. ამიტომ კითხები რა თქმა უნდა თუ გაგიჩნდება ზათვარდ გიპასუხოთ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ იმას, რომ რაღაც მიმართულებები, რაღაც მიმართულებები შეიძლება რაღაც სადღაცა მოვაკლოთ, რაღაცას დავამატოთ. მაინც მე ვფიქრობ რომ არ ქონდა იმ ხელა დრო იმ მიზეზების გამო თქვენს კარგად მოგეხსენებათ, რომ ესე ვთქვათ, უფრო დეტალურად წარმოგვედგინა ყველაფერი, მაგრამ აზრი და შინაარსი ამ ბიუჯეტისა არის ის, რაც გამოვაგზავნეთ, რაც ესე ვთქვათ, განმარტებით ბარათშიც მოგახსენებთ. კარგი, მეგონი შეკითხები და ალბათ ჯობესია რომ ყველა შეკითხვას მაშინა გააცეს პასუხი, თუ სხვა აზრი არ გაქვთ. პრინციპში ლაიჟ დავეთანხმები, რომ ბიუჯეტის კორექცია კი ბატონო, ეს თავისთავად როგორც გვაქვს ჩვენ დოკუმენტში გაწერილი, ვეცდებით რომ მივყვეთ, თუმცა შეიძლება დაჩქარებულობა დაგჭირდეს. შეკითხები მაშინ და დავეწყოთ შეკითხები და პასუხები გაეცემა. ესე იგი, პირველი ეს ჩვენ დღეს ვამტკიცებთ ამ ბიუჯეტს თუ განხილვას ვიწყებთ? არა, განხილვას უკვე შემოტანილია და ვამტკიცებთ. ხო. არის მეორე კითხვა. არა, ვამტკიცებთ თუ დავამტკიცებთ, თუ ხმები აქვს. ანუ დასამტკიცებლად შემოდეს და არა განხილვის დასაწყებით, ხო? ასე იგი, ესე იგი მეორე კითხვა მაქვს, აა მაშინ
ჩვენ მივიღეთ პროგრამა პრიორიტეტები, ხო? მე რაც ვერ ნახე, იქნებ კონდად გამგზავნილი და ამ პროგრამული პრიორიტეტების მიხედვით ბიუჯეტი არის შედგენილი, ხო, ახალი. გათვალისწინებულია, ხო, პროგრამული პრიორიტეტები და ხომ არ კონდათ გამგზავნილი რაღაც ნარატიული ნაწილი, სადაც ნახავდით მაგალითად დინამიკას, რა შეიცვალა, რა დამატებითი არგუმენტებია, რა გავითვალისწინეთ პროგრამული პრიორიტეტებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე ტექსტი ვერსად ვერ ნახე და მარტო რიცხვებით ამას ვერ გავერკვევით, ხო? იმიტომ რომ დინამიკა უნდა დავინახოთ. და ხომ არ ქონდათ გამოგზავნილი იქნება მე გამორჩენა. არა, მე გიპასუხებ, იმიტომ რომ ფინანსური სამსახური მაგას ვერ გამოაგზავნის, იმიტომ რომ ფინანსური სამსახური არის ციფრები. რაც შეეხება დინამიკას, პროგრამული პრიორიტეტები იქნება ცხადია გათვალისწინებული, ის არსად არ მიდის, ყოველწლიურად მასზე დაყრდნობით ვოპერირებ, ზოგადად სხვა ფუნქცია ჩვენ არ გვაქვს, ხო ესეა. ანუ პროგრამული პრიორიტეტების მიხედვით თემატურად იქნება შაშილი, ის შესაძლებლობას გექნებათ, რომ ნახოთ მომავალ წელს იანვრიდან მომავალი წლის დეკემბრამდე. ამიტომ ეს evaluation assessment-ი, რომელიც ზოგადად შეფასება, ეს ბიუჯეტთან კავშირში ამ შემთხვევაში არ არის, ამიტომ ამის ნარატიული მხარე ვერანაირად ვერ იქნება გამოყვანილი. ეს არის ციფრების ძირითადი ნაწილი. ნარატიულ მხარეში ლოგიკაა დაცული, მათ შორის თამარ ამას გამოაგზავნა სახელფასო ნაწილი, რა ლოგიკას მიყვება ბიუჯეტი, რომელიც არის განსხვავებული წინა წლისგან, სად არის ძირითადი ხარჯი, კაპიტალური ხარჯი, საოპერაციო ხარჯი და ასე შემდეგ. დანარჩენი ეს უკვე თვითონ, ასე ვთქვათ, ჩვენი ყოველდღიურობაა, რომელსაც ეთერში დავინახავთ ყველა. ხო, შეიძლება ჯერ კითხვებს გავაგრძელებ მაშინ და მე ამაზე მოსაზრებას ჩემსაც გამოხატავ. ხა მე რამდენადაც მესმის ბიუჯეტი, ახალი ბიუჯეტი დგებოდა, უნდა შედგეს იმ თავარი სტრატეგიული დოკუმენტის გათვალისწინებით, რომელიც ბორდმა მიიღო. ეს არის პროგრამული პრიორიტეტები. ჩვენ მივიღეთ თვისობრივად ახალი დოკუმენტი, რომელიც აქამდე არ ყოფილა. Ну, შესაბამისად, ახაც ითქვა, რომ აი ამ ახალი პროგრამული პრიორიტეტების შესაბამისად გავაკეთებდით ახალ ბიუჯეტს და გავითვალისწინებდით ბიუჯეტის სტრუქტურაც იქნებოდა მორგებული ამაზე და ნარატიული ნაწილიც გავითვალისწინებდა მაშინ, როდესაც იქნებოდა წარმოდგენილი ბიუჯეტის პროექტი, გავითვალისწინებდა ჩვენს მიერ, ბორდის მიერ დამტკიცებულ, ასე ვთქვათ, პროგრამულ პრიორიტეტებს. მე ესე გავიგეთ ჩვენი შრომანი. იმ წინამძღვრის შემთხვევაში აზრი არ აქვს ამ პროგრამულ პრიორიტეტებს და ეგულისხმობ იმას, რომ მე მგონი ბიუჯეტი შეიცვალა. ხო და რა თქო, ხო და თუ შეიცვალა, ამ პრობლემაზე რამე პრობლემა აქვს? არა, მე მაქვს, მე ქავატონ თიკო, მაგრამ კითხვა მქონდა ესეთი, რომ ის რაც შეიცვალა და თუ ამის მიხედვით შეიცვალა, ამიტომ ვიკითხე მე თავიდან, რომ თუ იქნებოდა ნარატიულ ნაწილში განმარტებები, რა შეიცვალა, რატო შეიცვალა, რომელი არ გათვალის, სად გაიზარდა და ასე შემდეგ, არა მხოლოდ ზოგადი პარამეტრების სახით, არამედ პროგრამული პრიორიტეტების გათვალისწინების ფორმით. აი მაგალითი რომ მითხრათ, რომ გავიგოთ რაზე ვსაუბრობ. მაგალითად, რაზე ვსაუბრობ და მაგალითად, როდესაც განისაზღვრებ მაგალითად 5 პრიორიტეტი ან 7 პრიორიტეტი, ეს იმას გულისხმობს, რომ ეს 5 და 7 მხარდაჭერილი უნდა იყოს ბიუჯეტში და დინამიკა ბიუჯეტის ცვლილების უნდა გამომდინარეობდეს სწორედ იქიდან, რას განსაზღვრავს სამეურნეო საბჭო თავის პროგრამულ პრიორიტეტებად. წინამდე შემთხვევაში ლოგიკა სხვა არ არსებობს. მე მგონი თქვენ სექტვის, მე უფრო თქვენსკენვა, რომ სხვა ლოგიკა არ აგვირჩევს. სხვა ლოგიკა ვერ ექნება, ამიტომ ვიკითხე მე. კითხვაზე მოდი ფორმატი დავიცვათ, ხა დაუსრულებელ შეგადა. კითხვა და უპასუხეთ, ხო ამაში. ხო, პასუხობ, ანუ ფორმატი ბიუჯეტის შედგენის ლოგიკა არის შემდეგნაირი. პირველი, ჩვენი ძირითადი საქმიანობა, რომელიც არის ჩვენი ძირითადი საქმიანობა, მათ შორის შინაარსობრივ ნაწილში ვეყრდნობით მხოლოდ ერთ დოკუმენტს, რომელიც არის პროგრამული პრიორიტეტი. სხვას ვერ დავეყრდნობით, იმიტომ რომ ამის უფლება არ გვაქვს. ამიტომ ლოგიკაში ეს არის გათვალისწინებული. რაც შეეხება ძირითადი პარამეტრების გარეშე ბიუჯეტი არ დგება, მე ესეთი არ ვიცი როგორ არის. რაც შეეხება ბიუჯეტის ცვლილებას, ამაზე ჩვენმა გუნდმა და მე მადლობას ვუხდი განსაკუთრებით აქ ფინანსური სამსახურისთვის და მათ უკან უკან აბსოლუტურად შეიცვალა წყობა ბიუჯეტის, რადგან წინა და მთელი წელი დაუთმეთ იმას, რომ ბიუჯეტი საერთაშორისო სტანდარტის გათვალისწინებით უნდა იყოს. ეს სტანდარტი აღებულია და საერთაშორისო სტანდარტს აბსოლუტურად მიახლოებულია და ის პარამეტრი, ყველა პარამეტრია გათვალისწინებული, რაც ყველა ნებისმიერ ბიუჯეტს
ამას გულისხმობ, ხო, და ნარატიულ ნაწილშიც განსაკუთრებულად ჩვენ ორი ნარატიული ნაწილი შემოვიტანეთ, პირველი ბიუჯეტის და შემდეგ მეორე ბიუჯეტის, ჩაშილად გვეწერა, რას ეყრდნობა, რატო შევცვალეთ, რა იყო მიზნობრიობა, საიდან რა მუხლიდან რა გადავიდა და ასე შემდეგ. Სხვა თუ დეტალურად რამე გვინდა კიდე მე აი მაგალითი მითხარით ან გვითხარით როგორ და მზად ვართ. იმიტომ რომ საერთოდ ვერ ხედავთ პრობლემას ფორმის ცვლილების, მაგრამ ბიუჯეტის ძირითადი პარამეტრები, საერთაშორისო სტანდარტი, ყველაფერი დაცულია. Სხვა დოკუმენტს ვერ დაედება საფუძველი გარდა პროგრამული პრიორიტეტებისა. Კიდევ კითხვები? Კავატონტიკო წინა წლის ბიუჯეტთან შედარებით სახელფასო ხარჯების შედარება რო გავაკეთოთ, რამდენი იყო წინა წელს და წელს რამდენია და რა არის განსხვავება? თუ შეიძლება და რის მიხედვით შედგა ეს რაზე დაყნობით? Კადრების სამსახურმა, მე როგორც ვიცი, ამაზე იმუშავა, ცალკე დანართის სახით არის წარმოდგენილი აღნიშნული, ასე ვთქვათ, შედარება და ანალიტიკაც გაკეთებულია და შეიძლება ითქვები რომ პროდმი არა მაქვს ეს დოკუმენტი. იგივეა. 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 ხო, ეხლა ხო, რა შეეხება აი ხელფასების ნაწილს და სხვა საკითხებს ამასთან დაკავშირებით. რის მიხედვით დგება სხვადასხვა გადაცემების სახელფასო ანაზღაურება? ანუ რით ხელმძღვანელობთ? ხელმძღვანელობთ თუ არა იმით, რა თქვენივე კვლევები თუ ხელმძღვანელობთ, რა არის დაუშვათ ამა თუ იმ გადაცემის გავლენა, როგორც არის, ხო, BBC-ის დოკუმენტი მაქვს წაკითხული, სხვა შორის თქვენს ვისაუბრიათ ამ თემაზე. გავლენა მაყურებელზე, მოცვა, ცნობადობა, რომელიც გარკვეულ გადაცემებს საკმაოდ დაბალი, კი არა, კრიტიკას ვერ უძლებს და შესაბამისად ხომ არ გიფიქრიათ, ქალბატონ თამარ, თქვენ რომ აი გრადაცია ხელფასების და მომატება დაკლების სისტემაში რაღაცნაირად იყოთ მოქნილები იმ კუთხით, რომ ადამიანს სტიმული ქონდეს უკეთ იმუშაოს იმისთვის, რომ მომდევნო კვლევებში გამოჩნდეს პროგრესი და არა რეგრესი. ანუ ჩვენ უნდა ვზრუნავდეთ იმაზე, რომ ქონდეს უფრო მეტი მოცვა, გადაცემებს ქონდეს მაგალითად საზოგადოებრივ პოლიტიკურ გადაცემებს. ყველაზე ნაკლები ცნობადობა თელ რიგ ჩამონათვლას არ გავაკეთებ ახლა იცი თქვენს. ანუ ამას რა უყოთ? ანუ ეს ხო თელ ტელევიზიას უკან ხევს, ხო? და მერე დგება ხოლმე პარლამენტში შეკითხვები, რატომ ვაფინანსებ ამხელა ბიუჯეტით ამ ტელევიზიასო და მერე გვიწევს ნერვიულობა ამ თემაზე, ხო? და აი ამ კუთხით რას აკეთებს ჩვენი მენეჯმენტი, მე მაინტერესებს და აი რა ლოგიკას ეყრდნობა თქვენი სახელმწიფო პოლიტიკა? მრავალმხრივია და შემიძლია მაგ დისკუსიაში ჩემოვიდე. არ დგება, დადგა და უკვე სხვა ბიუჯეტი გვაქვს, ალბათ სხვა რეალობა გვაქვს. ხო, სხვა ბიუჯეტი გვაქვს, ის ბიუჯეტი არ გვაქვს, რომელიც ჰქონდა ეს პროტოკოლისთვის. მეორე, არ ვიცი, წაიკითხეთ თუ არა დოკუმენტი, ყველაზე დიდი დოკუმენტი, რომელიც გვაქვს, არა HR პოლიტიკის, მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი დოკუმენტია ამ ორგანიზაციაში, ეს ერთი. მეორე, ლოგიკა არის, სამი კრიტერიუმია, რომელზეც თამარა უკეთესად იტყვის, რა ლოგიკით აქვთ ადამიანებს ანაზღაურება, ეცვლებათ ცხადია გაუმჯობესებისთვის ან გაუარესებისთვის ან დანამატი და ასე შემდეგ. კვლევებს თუ ეყნობთ, ქალბატონ თამარ, თქვენივე დაკვეთით ჩატარებულ კვლევებს, რომელიც ჩვენს გვაქვს ხელთ და საგანგაშო მდგომარეობა მთელი გაცემთა მიმართებაში, აი ამას თუ ეყნობთ და აქედან გამოდიარე თუ საზღვრავთ პოლიტიკას, როგორ არის ცი თქვენ გამომიგზავნით, გამოგიგზავნით კიდევ ერთხელ, მე გამოგიგზავნით. ნიკა, როგორც თინა აღნიშნა, ჩვენ ანაზღაურების ცვლილების ნაწილში ვეყნობთ ჩვენი ადამიანების მართვის პოლიტიკას, რომელშიც არის კრიტერიუმები, რომელიც თქვენს თანაც წარმოადგენია, მათ შორის ნარატიულ ნაწილში და ანაზღაურების განსაზღვრის ნაწილში ჩვენ ასევე გვაქვს, რა თქმა უნდა, რიგი გარდა ადამიანების მართვის პოლიტიკისა, ის კანონმდებლობები, რასაც ვეყნობთ, ქვეყნის კანონმდებლობები, რაც არის, რასაც ვიწევს, რომ ვიმოძრაოთ ამ დოკუმენტების ფარგლებში. კრიტერიუმები გვაქვს, რომელსაც ვეყნობთ, რაც არის შესული ჩვენს პოლიტიკაში. ანუ კვლევებს არ ეყნობა, ხო, თქვენი პოლიტიკა? კვლევებს ვერ. გადაცემები, მარკეტინგული კვლევები, რომლებიც თქვენ თვითონ შემომთავაზეთ, იქ არის გაზომილი პირველი არხის ჩვენი შედეგები და იქ რა ვიცი, თუ გნებოთ ამოვიღეთ. კვლევები არ არის გამოდრა, ჩვენი კვლევა ეს არის 2000. ცნობადობა, გადაცემები. ჯერ ერთ-ერთი ვისაუბრეთ ამაზე, ადგილები არ არის იქ დაყოფილი, საერთოდ ადგილებზე არ ვსაუბრობ და ზოგადად
tu tkuen tvlit ro raodenobrevi machvenebit unda sheavapasot adamianis khelpasi me eget parametri ar vitsi tu arsebobs aba ra machvenebels vambo adamianebs ak chventan tanabari anazgaureba ak tanabari sakhelpaso sargo semebis aris problemuri ar minda detalebis svasakitkhia shebzandit ro tu argunda arare zogier teori gadatsemes saertot aris tsos adamianis es shepa nu es esetit sheileba klassikur musikasats arusmenen adamianebi magra meterchi gvak veraphers მოგიწოდებთ რომ განიხილოთ კოლევებზე დაყნობით ყოველთვის ხელფასი იმიტომ რომ ეს ადუნებს ადამიანებს და ანგარიშვალდებულებას აქვეითებს კონკრეტულად საზოგადოებრივი არქის საზოგადოების წინაშე აი ეს არის მთელი ამბავი და თქვენ ყოველ საქმე თქვენ გასცემთ პასუხ საზოგადოებას კარგი შემდეგი შეკითხვა Ar არის აზრის გამოთქვაზე გადავიდე შეიძლება შეკითხვა არ არის. Aici არის ტელევიზიის უბრალოდ არის რამე შეკითხვები. Машина აზრის გამოთქვაზე გადავიდეთ. Გისმენთ? Машина ხა ლოგიკურად ვთქვით მე ბოლოს და მაშინ კეჭის ხაზე დავაპირებ. Ჩანე. დიდი მადლობა ბატონ ასილ. ესე იგი კითხვებიდან მივიღე პასუხები უბრალოდ მე ვერ მივხვდი აი რაზეც მე შეგავაზნოთ იქო კითხვა დავსვი ეს დოკუმენტი თქვენ რა ძანეთ რომ პროგრამა პრიორიტეტების მიხედვით არის ჩაშლილი და ეს განმარტებები არსებობს დოკუმენტის სახით ნარატიული სახით უბრალოდ მე ხელთ აქ არ ამაქვს და ხო ან პროგრამა პრიორიტეტად წლიდან წლამდე მითუმეტეს განსხვავებული ბიუჯეტი გვაქვს იდგება ბიუჯეტი ყველანაირად შინაარსობრივი ბადის მიხედვით, ხო, სატელევიზიო ბადე გულისხმობს პროგრამულ პრიორიტეტებს, ხო, მასია. ჩვენი სატელევიზიო ბადე სხვანაირად ხო ვერ შედგება. ჩვენი ბიუჯეტი არის ჩვენი სატელევიზიო ბადე. შესაბამისად არის პროგრამული პრიორიტეტები. სხვა პარამეტრი აქვს გათვალისწინებული არ არის. თქვენ თუ გინდათ რომ თითოეული გადაცემა განვიხილოთ, ეს სხვა საკითხია. არა, მე გადაცემაზე არ ვლაპარაკობ. მე მაშინ თუ საუბრობთ იმაზე რომ როგორი ტიპის ბადე გვექნება, ჩვენ წარმოგიდგენთ, რა ვიცი, მე უკვე თუმცა ეს ამ ბიუჯეტთან პირდაპირ მასში თქვენ შეგიძლიათ ჩათვალოთ, წარმოგიდგენთ, ჩვენ ამისთვის გვჭირდება დრო, იმიტომ რომ ცვლილებები გვაქვს სახეზე, წარმოგიდგენთ და იქნება იქ გაწერილი პროცენტებში დათვლილი, გადანაწილებული პროგრამული პრიორიტეტების მიხედვით, ფინანსები პლუს ბადე, შინაარსი პლუს ხარჯი და დანაზოგი და ასე შემდეგ. გავიგე თქვენი პასუხი, მე ახლა კითხვა პასუხის რეჟიმში არ ვარ, მე მინდა მოსაზრება გამოთქვა. კი ბატონო. ესე იგი პირველ რიგში რას გულისხმობ, მე კიდევ ერთხელ გავმარტავ ამას, რა როცა ლაპარაკობ ნარატიულ ნაწილზე, მე ამის თაობაზე რამდენიმე ხნის წინ ასევე ვისაუბრე, ეხაც გავემეორებ და დავამატებ ასევე პროგრამულ პრიორიტეტებს. როდესაც ბიუჯეტი ჩემს წარმოდგენაში, როდესაც ბიუჯეტი გამოდის ბორდზე დასამტკიცებლად, არ არის საკმარისი მარტო ზოგადი ტექსტის სახით წარმოადგინოთ ხოლმე ზოგადი პრიორიტეტები, რაც გულისხმობს, რომ რა არის საოპერაციო ხარჯები, საინვესტიციო ხარჯები და ფინანსური ხარჯები, მხოლოდ ეს სამი ძირითადი პარამეტრი, რომელიც გარკვეულწილად ჩაშლილი არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ჩვენ ბიუჯეტი დავამტკიცოთ. ნარატიულ ნაწილში მე როგორც ადრე გითხარით, ასევე უნდა იყოს ნაჩვენები. პირველ რიგში, როგორც თქვი, როგორ არის ჩაშლილი ეს ბიუჯეტი პროგრამული პრიორიტეტების მიხედვით, ერთი და ეს დინამიკა უნდა დავინახოთ, იმიტომ რომ შეიძლება ერთი წლის მერე შევცვალოთ, ჩვენ რაღაცა დროით დავამტკიცეთ პროგრამული პრიორიტეტი და თან გავაკეთეთ ეს პირველად. ამიტომ ბიუჯეტი უნდა იყოს ასეთი ფორმით, ჩემი აზრით, ტექსტის სახითაც წარმოდგენილი. ეს ერთი და მეორე. წინაზეც გთხოვეთ მე, რომ ის რაც იცვლება შინაარსობრივად დაწერილი სახით, აი ეს დინამიკა, ვთქვათ, ამდენი იყო, ამდენი გახდა, რატომ არის ეს ცვლილებები, ეს ასე ვთქვათ, ტექსტის ფორმით, რასაც მე ნარატიულ ნაწილს უძახი, კარგი იქნებოდა, რომ წარმოგედგინეთ იმისათვის, რომ ჩვენ დაგვენახა ზოგადი ცვლილებების შინაარსობრივი მხარე. არა მხოლოდ ციფრებით ვადაროთ, ეხლა ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ, ავიღოთ მაგალითად წინა წლის ბიუჯეტი, ეხლანდელი ბიუჯეტი და შევადაროთ გარკვეულ პარამეტრს, თქვა აქ ხელფასი გაიზარდა, შემცირდა, ეს დანახარჯი გაიზარდა, შემცირდა, ასე შემდეგ. ჩვენ გვინდა დავინახოთ დინამიკა. ყოველ შემთხვევაში მე როგორც ერთ-ერთ წევს ბორდის ძალიან მაინტერესებს
თავინახო ეს დინამიკა. თან ეს დინამიკა უნდა იყოს ჩემი აზრით განმარტებული ტექსტუალურად, იმიტომ რომ ეს აჩვენებს ზოგადად პროცესს. Titkos ჩვენ ამაზე ქონდა საუბარი თან შევთავაზეთ. არ ქონია ეს. Არა, ნუ ჩვენ საუბარი ქონდა აუცილებლად უნდა დავაზუსტოთ. Ნუ მაშინ კორექტირებულ ბიუჯეტზე, რომელზეც მე ვფიქრობ, რომ სრული დაწვრილებით, პარამეტრით, ნარატივით წარმოვადგინეთ, რატომ შეიცვალა. ერთი ლარის ცდომილებით, ერთი ლარის და ამას მიაქციეთ ყურადღება, დიდი ვეფხისტყაოსნის წიგნი ქონდა გამოგზავნილი. Biugetis formirebas me sheleba ar mesmis da kibatona es akhali motsemuloba rotsa narativulat unda vtserot tsifrebi tu metqit rogor ise rotsan gadatsemebis natsilshi zalyan didi bodishi batonolasha me rogorts menedjmentis tsarmadgeneli vitoveb uplebas iseti gadatsemebi iqos chvens badeshi rogorsats menedjmenti tulis sakatsirua tumsa davasruleb didi bodishi davasruleb tumsa tken gaqt ara gadatsemebze lopara უკაცრავად. ჩვენი ძირითადი საქმიანობა არის გადაცემები. გადაცემები არის ადამიანები. ადამიანები არის სახელფასო ნაწილი, რომელიც არის 60% ჩვენი ბიუჯეტის, თუ არა 65. Შეგვიძლია უკვე 70-ზეც ვილაპარაკოთ. Ამიტომ ერთი და იმავეზე ვსაუბრობთ, უბრალოდ თუ თქვენ გნებავთ, რომ ჩვენ წარმოვადგინოთ ბიუჯეტი ყოველწლიურად გადაცემების მიხედვით, ჩაშილათ, რომ ერთი წელი 24 წელს მექნება გადაცემები, სათაურებით, ლოგიკით, რატო ეს გადაცემა? ეს სულ სხვა თემა, რომელიც მე დღეს პირველად მესმის, ეს დავალება ჩვენ არ ქონია. ჩვენ შევთანხმდით, რომ ნარატიულ მხარეს მოვაყოლებდით ყველა კორექტირებულ ბიუჯეტს, რასაც ჩვენ წინა წელს პირნათლად შევასრულეთ, არასდროს არ გვიწერია ამდენი. Უბრალოდ ახალი მოცემულობა, მე უნდა ვიცოდე დავალება, თუ ეს დავალება მე აქ ვარ მენეჯერი. Რომ მეცოდინება ეს დავალება, მე რე შევასრულებ და აი თუ ვერ შევასრულებთ, მე რე თქვენს გეცოდინებათ, რო ვერ ვასრულებთ, რა არის მაგის პასუხი. ბატონო ასე, თუ შეიძლება, რომ ბორდის წევრმა საკუთარი აზრი დაასრულოს და თუ დისკუსია გვაქვს, კი ბატონო, პრობლემა არ არის, უბრალოდ მე ერთს ვამბობ, აქ რაღაცა სხვა პასუხს ვიგებ და მე გადაცემების ბიუჯეტზე არ მისაუბრებ. შეიძლება ერთი მეკითხვით, მეგონი სრული უფლება გაქვთ, არა, დისკუსია და ისვეთ. არა, ამ დისკუსიის ფორმატში გადავიდეთ, ანუ რა დავასრულებ ჩემას. მე ფორმატს დავიცა უბრალოდ. დღეს ეს ეგიცოთ ბატონოშა. მე კიდევ ერთხელ გავემეორებ. ბატონოშა, თუ დღეს ეს დავიცა ხორხობმა და ისვეთ და რასაკვირი ყველადერა თავისუფლად გამოხატავდაც, მაგრამ როცა არის თუ პოზიციას გამოხატავ და თუ არის რომ ვერ დახვდებით ხა დისკუსიას მოგეწოდებ თუ სწორედ არ დავიწყოთ. არის ან გეთახვება, არ გეთახვება, მე გამოვხატავ ჩვენ პოზიციას. დისკუსიას პირიქით თუ დავიწყებთ. დასრულეთ თქვენი აზრი და მოვჭეთ ამით. კი ბატონო, ზუსტად ხო ეს თუ საჭირო დისკუსიაც შეგვიძლია გავაკეთოთ. კონსტრუქციული ხასიათის ბუნებრივია. აი გესმის, მაგრამ არ არის აქ ლაპარაკი იმაზე, უბრალოდ მე მაგ ჩემ მოსაზრება, თუ არის განსხვავებული აზრები, კი ბატონო, მე მაშინ დავაზუსტებ ხოლმე რაღაცებს. აი ახლა იმ დოკუმენტში რომელიც არის წარმოდგენილი თქვენ ზოგადი პარამეტრების სახით აქ ეს დინამიკა არ ჩანს ხალბატონო თიკო უბრალოდ რომ იყოს უფრო მეტად ჩაშლილი მაგალითად რაღაცა გაიზარდა სიტყვაზე ჯამურად გაიზარდა სახელფასო ფონდი სიტყვაზე რახან თქვენ ხელფასები იცით რა აქ წერია ზოგადად ამდენია მაგრამ რა გაიზარდა და რამდენი რატომ გაიზარდა და ამისი ახსნა ნარატივი ნაწილი ამას ნიშნავს ნებისმიერ ორგანიზაციაში მithumeta ზოსა ლაპარაკი არის 170 დაახლოებით 7 მილიონ ლარის ხარჯვაზე მე ვფიქრობ რომ ტექსტუალური სახით ბიუჯეტის ასე ვთქვა თამდევია უნდა იყოს უფრო ვრცელი და უფრო მეტი განმარტებები უნდა იყოს შიგნით არ გონია სწორი იყოს გვერდნახევრიანი დოკუმენტის სახით წარმოვადგინოთ ბიუჯეტი, რომელშიც მილიონი რიცხვია და მილიონი პუნქტია და რაღაცები ციფრულად და რიცხულად, რიცხვის სახით. ამიტომ მე მაშინაც, როდესაც ჩვენ წინა წელს ვამტკიცებდით ბიუჯეტს, გთხოვეთ, რომ ის რაც გაიზარდა, ის რაც ხედავთ, უნდა გავზარდოთ და ასე შემდეგ წარმოგედგინათ ტექსტის სახით. მე მგონი გასაგებად ვლაპარაკობ, რომ რა თქმა უნდა, ესეც ნიშნავს, რა იცვლება, რა დინამიკა, რომ დავინახოთ, რატომ იცვლება, შინაარსი რა არის და ასე შემდეგ. შედეგს მოიტანს და ასე შემდეგ. ხო, ეს არის ჩემი აზრით ნიშნავენ იმისათვის, რომ დავინახოთ საით მივდივართ, რა ვითარდება, რა არ ვითარდება, საჭირდება დამატებითი ასე ვთქვათ, კიდე ხელი შეწყობა. ამას მე იმიტომ ლაპარაკობ, რომ უფრო უკეთესი წარმოდგენა უნდა ქონდეს იმაზე, რას ვაძლევთ ხმას, ან რას არ ვაძლევთ ხმას.
ეს არის ჩემი პოზიცია და რა ვიცი თუ თუ არის შესაძლებელი რომ გავითვალისწინოთ ეს უკვე მეორე თუ მესამე თუ მეორეფ ამას შეიძლება ადრე ვერ ახსენი კარგად ეხლა თუ კიდე გაუგებარე კიდე ერთხელ გავმარტავ ამას წინამდებ ამ შემთხვევაში გამოდის რომ რაღაცა რიცხვებთან მიმართებით რომელიც ძალიან ბევრია უნდა უბრალოდ ავწრიოთ ხელი ან არ ავწრიოთ ხელი რაც მე არ მგონია რომ სწორი იყოს არ მინდა დისკუსია შევდებოდ რაღაც რიცხვი კი ბატ ისა გადაგაცხადე იმიტომ რომ ბევრი რიცხვია და გეტყვით რიცხვი ბევრია და მოსაზრებაც ბევრია მე რაღაც გავაზობ რომ თუ არ არის როგორც ხედავთ არის კონცეპტუალური გაუგებრობა გასაგებია ბატონ ლაშას პოზიცია თქვენ პოზიცია გასაგებია თუ ბიუჯეტთან არსებობს საერთოდ ესე გადათხოვნა პროექტს იყოს თუ რაღაცა მოთხოვნები არსებობს აცილებლად რო არ იყოს მაშინ ეს სამეურვეო საბჭო უნდა შეიმუშაოს მანამდე თქვათ რაღაც დასახული და დაწერილი წესით რაღაც დადგენილი ფორმით მე რა მივიღებ ჩვენ ამას მივიღებ და შეიძლება თითოეულ წევს რაღაც მომენტად დაგაშერით მსფ-ს თქვენი რაღაცა მოსაზრებები კონდე შეიძლება არ იყოს მაგრამ ნუ გასაგებია ხა ეს თუ გავაგზელებთ ხა სამუშაოს თუ ეს ექნება შემოტანილი სამეურვეო საბჭო მიიღებს ესეა დღეს შემოტანილია ის რაც არის შემოტანილი და როგორც მენეჯერს მიაჩნია საჭირო და ნუ ჩვენ უნდა გამოვხატოთ ამის მიმართ პოზიცია თუ გამოკიდების უნდა ზრს გამოხატოს არა მე მინდა მაშინ გითხრათ ესე იგი ორი სიტყვა გეტყვით კენჭის ხრისი ეს არის რამოდენიმე ასპექტით არის მნიშვნელოვანი ბიუჯეტი მინდა რომ ამას გაესვას ხაზი იმიტომ რომ ისე გვიმეორებ შეიცვალა კანონი ამან მთლიანად გავითვალისწინოთ რომ შეცვალა პარამეტრები ეს კიდევ ერთხელ გავიაზროთ მენეჯმენტი ну, კანონცლება შევერაბრც ვერ უძავთ, მაგრამ მოულოდნელად ერთი თითად როდესაც დინამიში სვანერი ბიუჯეტი იყო დაგეგმილი მომშთა სხვა რეალობის წინაშე, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ პრინციპულად განსხვავდება იმ ძველისგან, ამიტომაც და მეთუმეტეს ამას უკავშირდება მშენებლობის პროცესი, რომელიც იმ თვალსაზრისით ართულებს, რომ ეგ არის ტენდერები და ვადები და ასე შემდეგ და მე პირადად მაჩნია რომ რაც არის წარმოდგენილი იმით რომ მე ჩვენ თვალწინ ხდება ეს ყველაფერი ხარჯვა და როგორ არის ეს ახალი ბიუჯეტის დამტკიცების აჩქარებაც გამოიწვია ამან რომ ჩვენ მათ უნდა დაუდასტუროთ რომ ამ ბიუჯეტს სამეურვეო საბჭო ეთანხმება რომელსაც ასევე რო თქვათ კაცმა რო თქვას დიდი არჩევანი არ აქვს იმიტომ რომ ჩვენ გამოდის რომ თუ არ დავეთანხმებით მე ესე ვუყურებ ამ ბიუჯეტს მაშინ პირველ რიგში დადასტურება ამისა რაც ახალი კანონის მოცემულობით არის დავედასტუროთ რომ მათ შეძლონ მუშაობის გაგრძელება და კიდევ უფრო დეტალებში ჩაყვადა მე ესე უყურებ და ამოკლედ დროში მე მათ მინდა მადლობა უთხრა გარდა წინა ბიუჯეტის ბიუჯეტში წარმოდგენისა აქვე მე ახლა რა დისკუსიისთვის ვიტყვი რომ თქვა შეიძლება რომ ფორმაზე რაც ფადრონაშა თქვა თუმცა მე რომ უყურებ ხო მე პირადად მირჩევნია რომ ციფრებში რო უყურე და მე თვითონ ვადარებ ამის ამ ვითარებას თუმცა თუ ამას შევიმუშავებ და დაწერილი სახით იქნება და კერძოდ რა მოთხოვნები იქნება და ასე შემდეგ და ჩო აქ რო ვაჟღერებთ ამ იმებს ეს რო გატარებული იყოს თუ გვინდა მათ შორის სახელმწიფო პოლიტიკა და ასე შემდეგ თუ ეს როგორ უნდა იქნას განსაზღვრული თუ ეს წინაც არ გვექნება ჩვენ განსაზღვრული მაშინ აზრი ექნება თუ არა და უბრალოდ ხა მე ეჭვმეპარება რომ ჩვენი ცალკეული მოსაზრები რომელიც ჩვენ დღეს ვიტყვით ეს მენეჯმენტმა შეგდოს მე მაგალითად აი ესე ჩემ მაგალითის ვა რა საკმაოდ მე მაგალითად წინა უნდა გივარ რომ ესე ვთქვათ ხელფასები იმ პრინციპით განისაზღვროს როგორც ვთქვათ ესე იგი კულევისა და ყურებადობის თუ რაღაცის მიხედვით მაგრამ ეს საკითხები ამიტომ გონია რომ კი არ ვაჩქარებ ესეთ ასეთ ცხოვრებებზე ეს ვერ გადაწყდება თუ ეს გინდათ რომ გადაწყდეს და ვივიჟელოთ ხოლმე ეს მანამდე უნდა ვივიჟელოთ და მე ჩვენი კანონმდებლობის ფარგლებში ძირითადი სიტუაციები ვქნა თუ ეს გვინდა ხო და ეხლა მე დავაზუსტებ თუ შეიძლება ბატონმა მაპატიეთ არა არა რაღაც თქვენ ზანეთ უბრალოდ ეცამ და მოკლედ თქვენ თუ ნებას მომცემთ კი მოგცება არა ნუ კაი ესე იგი თქვენ რა ზანეთ მე გეთანხმებით იმაში რომ წინასაც უნდა უბრალოდ თქვენ რაც თქვით მე გამოგზავნილი მაქვს ის წინადადებები წინა ჯერზე, ანუ ეს არ იყო ახალი, მე ეს გამოგზავნილი წერილობი და მე გეთახმეთ შეიძლება შესამუშავებელია დამატებითი დოკუმენტი. მადლობა. გავუჩვენე ყველა ბევრი წინადადება შემოგვა გადის და როცა მივიღებ და იქნება ეს ბორდის გადაწყვეტილება, ჩვენ მივიღეთ ბორდის გადაწყვეტილება ბიუჯეტის შედგენის წესის შესახებ და მე ფიქრობ რომ იმას ეს სრულად აკმაყოფილებს, რაც ვაჩვენე მივიღეთ ჩვენ, მე მივიღეთ სამწლიანი გეგმა, ესე ვთქვათ, მე ხო გითხრა, მე მაგალითად
skepsis tu urebdi samtsliyan gegmas, mara miwighet da tsarmoadgidis samtsliyani gegma araperi. Mekhla magalita tskhoroba gvachvena ro samtsliyani gegma arts ise ese vtkvat samushao dokumenti qopila ro mokdila tunda vimokvedot. Ekhlats ese gavagzelot. Amiton ekhla me akheda gaudina kenchis khraze vaqedeb. Dgeba kenchis khraze erdroulat, eses kanoni itvalisinebs amas, rogorc pirlia sakartvelos pirlia arxis ise aqaris televizis byudzheti im datkmit rasakvrelia baton lado da rom tsargetkvat da ვიცი რა ფორცმაჟორშიც მუშაობდით და ბორდი რასაკვირველია ყოველთვის იმ გვერდზე იდგება რომ ყოველთვის როგორც კი შემოიტანთ შევეკრებებით და იმ ცნობებს გავყვებით და ასე შემდეგ ვიცი რომ გეგმები გაქვთ ასევე პირველ ახს და ვინ არის მომხრე რომ დაუჭიროთ 24 წლის გაერთიანებულ ბიუჯეტს შეიძლება ითქვას ამას ხარე საზოგადოებრივი მაუწყებლის და პირველი არხის ბიუჯეტს დაუჭიროთ ხარე ვინ არის მომხრე ესე იგი არის 8 თუ 9 მომხრეა ორი წინააღმდეგი. ბესო, ხო და ეგრე არის 9 არ გაბოდის? 9 მომხრე ორი წინააღმდეგი. კარგით. ეხლა მეორე საკითხები და დავაყენო, ბატონულადო არ დაგკვდოთ. სიმღერაც არის ეგეთი. საზოგადოებრივი მაუწყებლის პრიორიტეტებს პირდაპირ უყაროთ კეჭი, ჩვენ გუშინ გავიარეთ, გავწინაზე გავიარეთ ყველაფერი. კი ამოვიარეთ, უბრალოდ ტექნიკური საკითხები იყო და დასაზუსტებელი მაინც ეს დოკუმენტია და დიახ, დიახ, იმჯერად წინაზე ფაქტობრივად კეჭის უყარეთ, იქ ტექნიკური საკითხები იყო. ვინ არის მომხრე რომ მივიღოთ საზოგადოებრივი მაუწყებლის ეს არის მიღებულია 11-ვე ადამიანი ჭორცხარს. მადლობთ. შემდეგი ხდომა მე გთხოვთ ახლავე რომ ვიცოდეთ რომ სწორედ წინაზე მივიღეთ ჩვენ აუდიტის ცა აუდიტის კომპანიასთან გამოცხადებული ჩათვლილია 20-ის ჩათ არა 20-ის ჩათვლით და 24 შაბათს ვთავრდება და 5 შაბათს მაინც ჩვენი დღე არის ზუსტად და თუ თქვენის დებართვა იქნება აღარ გადავდოთ და 21-ში მივიღოთ ეს კანონი ეს გადაწყვეტილება არა პირდაპირ აჭარასაც ეხება არა პირდაპირ როგორ თქვენ პირდაპირ შეგვიძლია ჩაგვერთოთ შეგვიძლია არ ჩაგვერთოთ იქნება და ნუ იმედი ვიქონიათ რომ იქნება მიღებული ეს შევძლებთ რომ 21-ში მივიღოთ ეს ბოლო სხდომა იქნება თუ რამე კიდე არ მოხდა 9 დღეში რამე ესეთი გაუთვალისწინებელი ძანეთ როგორ არა ეს ხო მიმდინარე საკითხები წლევანდელი წლის ყველაზე მნიშვნელოვანი მიმდინარე საკითხი საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის ეს არის დაფინანსების წესთან დაკავშირებით როგორც პარლამენტში ასე საზოგადოებაში გაჩენილი მოსაზრებები ძალიან ინტენსიურად დაიწყეს ამის თაობაზე მსჯელობა და მე მინდა ხაზგასმით აღნიშნო ის რომ იშვიათად ხდება ხოლმე ან ძალიან იშვიათად როდესაც უკვე განხილული კანონპროექტის შებრუნება მერე მოყვება რაღაცა სასიკეთო ცვლილება მე გულისხმობ უპირველესად იმას რომ საქართველოს პარლამენტმა იმსჯელა დაფინანსების წესის შეცვლასთან დაკავშირებით მართალია ერთი წესი მეორე წესით შეიცვალა, მაგრამ არსებობდა იმისი რეალური საფრთხე, რომ უბრალოდ ეს წესი გაუქმებულიყო და ძალიან კარგია, ეს მე მინდა აღნიშნო როგორც სამეურვეო საბჭოს წევრმა, რომ პარლამენტში გამართულმა შეხვედრებმა სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარის და გენერალურ დირექტორის შედეგად გამოიღო ის, რომ საბოლოო ჯამში რაღაც წესი არსებობს, რომელიც უნარჩუნებს საზოგადოებრივ მაუწყებელს დამოუკიდებლობას. მართალია მუდმივად კამათის თემა იყო მთლიანში და პროდუქტზე საზოგადოებრივი მაუწყებლის ბიუჯეტის მიბმა ამ შემთხვევაში დასაქმებაზეა ეს მიბმული და მე იმედი მინდა გამოვთქვა რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის აქტიური ასე ვთქვათ მუშაობა ამხრივად მთელ ქვეყანას შეეწევა იმაში რომ დასაქმებულთა რაოდენობაც გაიზრდება თუ კი მოტივაცია იქნება და სამუშაო ადგილები გაიზრდება შესაბამისად გაიზრდება ჩვენი ბიუჯეტიც. მე აი იმას მინდა ხაზი გაუსვა რომ საკანონმდებლო ორგანოსთან საზოგადოებრივი მაუწყებლის ინტენსიურმა თანამშრომლობამ ხელმძღვანელების საბოლოო ჯამში რაღაც ოქროს შუალედი გამონახა და ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და იმედი მაქვს რომ მომავალში საკანონმდებლო ცვლილებებთან დაკავშირებით აქტიურად ვითანამშრომლებთ პარლამენტთან. მადლობთ. გვადლობთ ხობა დასრულებული. ამით საქართველოს პირველი არხი. ა დებულების ნაწილი, ხო? უყაროთ კეჭი, ხო? ბიუჯეტის. ხო, ვიცი, ბიუჯეტის ცვლილება. დებულებას რაც შემოტანილია, ასევე დებულებას, რომელიც ითვალისწინებს უყაროთ კეჭი. ვინ არის მომხრე რომ მივიღოთ ეს დებულება? ეს ბიუჯეტის ნაწილია. თქოთ. ვინ არის?
nu beso arari, aș are, roa, aisa, cramom hre, orici naudegi, kibatono, amit, bado, debulebas ucaret, keci, amit, schdoba, dasrulebulia, ca cartul de televizie, aptaules, pușeau vas, momol, ce hodram de marlupt.